ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი სამუშაო შეხვედრა იმართება ამ წუთებში. Რა საკითხებს განიხილავენ, ამას ახლა გავარკვევთ. ანა შეპკინა გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ანა, თუ გაკეთეთ და კომენტარები, რა თემებს განიხილავენ დღევანდელ შეხვედრაზე? Инцидентების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი სამუშაო შეხვედრა უკვე რამდენიმე წუთში დაიწყება. Შეხვედრის მონაწილეები ერგნეთში ბოლო ორი თვის განმავლობაში დღეს პირველად შეიკრიბნენ და ჯერჯერობით საკითხების განხილვა მიმდინარეობს არაოფიციალურ გარემოში. 10-მდე საკითხი არის შეტანილი დღევანდელი დღის წესრიგში. ქართული მხარე კიდევ ერთხელ მოითხოვს გიორგი გიუნაშვილის უპირობოდ გათავისუფლებას, რომელსაც 20-წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი, ასევე იქნება განხილული ახალგორში საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი დავით ბაშარულის საკითხიც. ამ საქმეზე ჩატარებული ექსპერტიზები ერთმანეთს არ ემთხვევა. აქედან გამომდინარე, ქართული მხარე უკვე რამდენიმე თვეა ითხოვს განმეორებითი ექსპერტიზის ჩატარებას. ასევე მხარეები დღეს განიხილავენ, უფროსად ქართული მხარე გააპროტესტებს ახალგორის სკოლებში ქართული ენის სწავლების შეზღუდვასთან დაკავშირებით დე-ფაქტო რეჟიმის მიერ გაკეთებულ განცხადებებს და რა თქმა უნდა მთავარი ერთ-ერთი ძირითადი თემა იქნება ახალგორელი აქტივისტის თამარ მეარაყიშვილის შევიწროების საკითხიც. განსაკუთრებული ყურადღება ცხადია ჩვენი მხრიდან დაეთმობა გიორგი გიუნაშვილის საკითხს. ეს ადამიანი კვლავაც იმყოფება უკანონო ეგრეთ წოდებულ პატიმრობაში, ცხინვალის ეგრეთ წოდებულ ციხეში. გარდა ამისა, ვისაუბრებთ მათუხლართების შედეგად გამოწვეულ პრობლემებზე საოკუპაციო ზოლზე და მის მიმდებარე ტერიტორიაზე. საუბარი აუცილებლად შეეხება ოკუპირებულ ახალგორში ადგილობრივი აქტივისტის თამარ მეარაყიშვილის შევიწროების საკითხს. გარდა ამისა, დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენი მხრიდან დადგება ის თემა, რომელიც უკავშირდება ოკუპირებულ ახალგორში ადგილობრივი სკოლის მოსწავლეებისთვის მშობლიურ ენაზე განათლების მიღების საშუალების შეზღუდვაზე გაკეთებულ განცხადებებს დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან. რა შეეხება გატაცების ფაქტებს, ბოლო ორთვის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეთა უკანონო დაკავების 20 ფაქტი დაფიქსირდა. ამ დროისათვის ყველა მათგანი უკვე გათავისუფლებულია ცხინვალის იზოლატორიდან, თუმცა ცხინვალის ციხეში კვლავ რჩება საქართველოს სამი მოქალაქე, რომელსაც გრძელვადიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. თორნიკე, ანა შეპკინას უსმენდით პირდაპირ ეთერში. მადლობა, ანა.